ვითარების თვალსაზრისით ნოემბრის ჩათვლით საქართველოდან 78 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა ექსპორტზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით ზრდა გასულ წელთან შედარებით 11%-ია. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის 11 თვის მაჩვენებელმა უკვე გადააჭარბა გასული წლის მთლიანი ექსპორტს, რაც რეკორდული მაჩვენებელი იყო. შეგახსენებთ, შარშენ ქვეყანამ 76 მილიონ 700 ათასი ბოთლი ღვინის ექსპორტი განახორციელა. სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ ღვინის ექსპორტზე საუბარი. ირაკლი ჩოლობარდია ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი გვერდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. 11 თვეში რეალურად ღირებულებით გამოსახულებაში ზრდა არის 19% და 184 მილიონი დოლარი სახწევს ექსპორტირებული ღვინის ღირებულება. რამ განაპირობა თქვენი აზრით ის, რომ წელს კიდევ უფრო კარგი მაჩვენებელი გვაქვს ექსპორტში, ვიდრე შარშან გვქონდა თანაც 11 თვის მონაცემებით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, უკვე მეხუთე წელი იქნება, რაც მიზანმიმართულად ვახორციელებთ მარკეტინგულ აქტივობებს ხუთ ძირითად ბაზარზე და ძირითადი ეფექტი, ასე ვთქვათ, ეს არის მარკეტინგული აქტივობების ძირითადად ესე რომ დავახასიათოთ. ასევე იზრდება თვითონ ისეთი ბაზრებით, რომლებიცშიც არ ახორციელებთ, ასე ვთქვათ, ყოველწლიურ ყოველთვიურ მარკეტინგულ აქტივობებს. რა ვინაიდან არის ეფექტი აი ამ ბაზრებიდან, სადაც ახორციელდება ჩვენი მარკეტინგული აქტივობები, არის ეფექტი უკვე სხვა ბაზრებზეც. დაახლოებით 55 ქვეყანაში არის უკვე გადაზიდვა წელს. და ისეთი ქვეყნები იზრდება, რომლებიც დაუშვათ შარშან უფრო ნაკლები იყო. წლებან აი მონაცემებით მხოლოდ ნახოთ, სამ ქვეყანაში გვაქვს კლება 55 ქვეყნიდან. მათ შორის ერთ-ერთი არის ჩინეთი. ერთ-ერთი არის ჩინეთი. ჩინეთს აქ თავისი ახსნა აქვს, ვინაიდან გამოდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ ეს იყო მოკლევადიანი ეფექტი იყო ის, რომ ახალი წელი ჩინეთში წელს თუ და გვიან დადგა და ასე რომ დინო მარაგები შევსება თუ და გვიან დაიწყო. ეს ერთი და აგრეთვე თვითონ გამოდინარე იქიდან, რომ იქ ბაზარი ცოტა ქართული ღვინის ბაზარი პრემიალურ სეგმენტში გადაიხარა, ტროფასებიც მოიმატა და ამან გამოიწვია თვითონ რაოდენობის შემცირება. თუმცა მთელი წლის განმავლობაში სადაც 30%-იანი კლება იყო, როცა დაიწყო, თუმცა ეს კლება კიდევ იკლებს და წელს ახლა ამთვის მონაცემებით -7%-ია. ანუ პროგნოზი როგორი გაქვთ შემდეგი წლიდან? ეს შემდეგი შეიძლება გამოსწორდეს, ვინაიდან ჩინეთი რეალურად ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი ბაზარია, რომელიც განიხილება ღვინის სექტორში. მეთანხმებით, რომ რაოდენობა მნიშვნელოვანი არის, თუმცა არ არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. აგრეთვე არის ღირებულებითი ნაწილი, ასე ვთქვათ, თუ დაუშვათ შეიძლება რაოდენობა შემცირდეს იმის ხარჯზე, რომ გაიზარდოს პრემიერული სეგმენტი, რომელსაც მეტი შემოსავალი ამ ეტაპზე ქართული ღვინო ჩინეთში საშუალო ფასი არის. საშუალო ექსპორტის ფასი არის 3.5 დოლარი დაახლოებით. საშუალო ფასი ეს არის, მთლიანი საშუალო ფასი ექსპორტირებული ღვინის არის 2.35 მილიარდი დოლარი ბოთლზე, რომელიც არ არის იაფი მაჩვენებელი. შედარებით რომ გითხრათ, ქონდა ჩვენ ამის მონაცემები გამოხილებულიც ქონდა, ბოლო 5 წლის განმავლობაში კონსოლიდირებული ფასი იყო, მთლიანი იყო ლიტრ შეფარდებული ღირებულებასთან და საქართველოს იყო მეხუთე ადგილზე ავსტრიის შემდეგ ფასების მიმართებაში. ეს არ არის იაფიანი, ხო შევადაროთ მაგალითად ლიტრი ჩილეს ღვინო არის 75 ცენტი. მიუხედავად იმისა, რომ არანაირ მარკეტინგულ ღონისძიებებს არ ახორციელებთ რუსულ ბაზარზე, ის კვლავ პირველ ადგილს იკავებს საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალში, რაც რიგ შემთხვევებში საკმაოდ ისეთი რისკების შემცველი შეიძლება აღმოჩნდეს გათვალისწინებით იმ გამოცდილებისა, რაც გვაქვს. რამდენად ცდილობთ ან აწარმოებთ კომუნიკაციას უშუალოდ ექსპორტიორ კომპანიებთან, რომ გარკვეულწილად მათ უფრო მეტად იზრუნონ დივერსიფიკაციაზე საკუთარი ბაზრების და შეამცირონ დამოკიდებულება რუსულ ბაზარზე? ერთი საინტერესო მონაცემი არის ამასთან დაკავშირებით. თვით ყველა კომპანიას, თვით ყველა კომპანიას გააზრებული აქვს ეს მომენტი, რომ არ არის საკმაოდ მაღალი პოლიტიკური რისკი ახლოს რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულებას და ყველა კომპანია თითქმის რომ დივერსიფიკაცია გააკეთოს სხვადასხვა ბაზრებზე, ამის მაჩვენებელი არის ეს ბაზრების რაოდენობაც. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ კი არის პირველ ადგილზე რუსეთი რაოდენობის მიხედვით, მაგრამ რუსეთის წილი მთელ ექსპორტში ბოლო 3-4 წლის განმავლობაში არ გაზრდილა, რომელიც მერყეობს დაახლოებით 60-63%-ში. ამ ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა ბაზრების ხარჯზე რუსეთის ბაზრის წილი არ იზრდება.
იგივე მონაცემები რომ გითხრათ ემბარგომდე მაგალითად კი აი ხან იგი გავიდა მაგრამ რომ შედარებით რომ გითხრათ მაშინ იყო 90% რუსეთის წინა იყო მთლიანობაში და დაახლოებით 20 ბაზარიც არ იყო მაშინ ეს აი ხა გახსნის შემდეგ ანუ 60-63% ფარგლებში მერყობს რომელიც საერთოდ არ იცვლება ნუ ეს კარგი მაჩვენებელია თუმცა ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ იმისთვის რომ სხვა ქვეყნები წამოწიოთ რომელიც უფრო სტაბილურადაც კარგია მაღალი გადახდის უნარიანი ქვეყნები არ და აი ამ ბაზარის ხარჯი შეიძლება არის რუსეთის ბაზარი კვლავ მიმზიდველი ექსპორტერების ეს არის ფასი უფრო მაღალი თუ აი რა განაპირობებს იმას რომ მათ მაინც ურჩევნიათ რომ დიდი მოცულობა საკუთარი ღვინის გადაზიდონ სწორედ რუსეთში გაცილებით ადვილია ქართული ღვინის გაყიდვა ვიდრე მაგალითისთვის ამერიკაში მეორე შეადაროთ ხო რუსეთის ასე ვთქვათ ამ რეგიონში ვართ დაახლოებით 200 წლის განმავლობაში ხო ანუ ინტეგრაცია კულტურული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ანუ იქ ცნობადობა ძალიან მაღალია საქართველოს ასევე პოზიტიური ცნობადობა რასაც ქვია იქაც ძალიან მაღალია და ასე ვთქვათ 100%-იანი ცნობადობა გვამ ბაზარზე ნუ მოწონთ ეს სამზარეულო ჩამოდი მიდიმოდია და ასე შემდეგ ეს ეხლა ეხლა რო შეადაროთ ხო ეხლა სხვა ბაზრებზე რაც ხდება ხო ჩვენ დივერსიფიკაცია ხო გითხარით დაახლოებით ნუ 5-6 წელი რაც ჩვენ ვაკეთებთ ამ მიზანმიმართულ მარკეტინგს და ნუ დავუშვათ იქ ტურიზმის ადმინისტრაციას და ასეთ კლიენტობაში ქვეყანა დაახლოებით ბოლო 10 წელი არის, რაც ჩართული არის ზოგადად საქართველოს პოპულარიზაციის საქმეში, რაც ძალიან პატარა შედარებით ამ რეგიონთან შედარებით. ანუ ჩვენ ძირითადად მიმართულება არის ძირითადად დასავლეთის და აზიის ბაზრები გამოვითაროთ და ნუ შესაბამისად შემცირდეს ასე ვთქვათ დამოკიდებულება ამ ბაზარზე. და ასე ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ მომავალ წლიდან კაცრდება საექსპორტო ღვინის ხარისხის კონტროლის წესი, რას გულისხმობს ეს და რა ტიპის მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ ექსპორტერებს? წეს წელს უკვე გაკეთდა ანუ რამოდენიმე ხანია რაც სადეგუსტაციო კომისია არსებობს რამოდენიმე წელია უკვე, სადაც მანამდე მხოლოდ ადგილწარმოშობის ღვინოები გადიოდა ექსპორტზე ამ დეგუსტაციას, ხო წევანდელი წლიდან დაიწყო უკვე ყველა სახის ღვინის, მათ შორის უფრის ღვინის გავლაც ამ სადეგუსტაციო კომისიის. სადეგუსტაციო კომისია ამოწმებს ორგანულ ეთიკურად ამოწმებს ამ ღვინოს და აგრეთვე მოგეხსენებათ რომ თვლით აღირიცხება ყოველ წელს და თვითონ ამ პროდუქტის საბოლოო მიკვლევადობა არის უფრო გამჭვირვალე ასე ვთქვათ. მომავალ წელს თვითონ ზოგადი წესი იწრება თვითონ შიგნით ქულების მინიჭების ამ სადეგუსტაციო კომისიაში. ეხლა სხვა სისტემა არის ქულების და მომავალი წლიდან იქნება სხვანაირი წესი იქნება აგრეთვე ასევე ქულების დასმის, რომელიც ცოტა უფრო მკაცრი არის, ხა ცოტა პატარა ტექნიკური დეტალია, მაგრამ ანუ პრობლემად დააკმაყოფილებენ მაინც კომპანიები სრულის შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ირაკლი ჩოლოპარგია, ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ხალხთაც ჩვენი სტუმარი. ეს იყო ბიზნესის სიახლეები ამ დროისთვის. მე დროებით გემშვიდობებით. ხანმოკლე პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში მუშაობას ირაკლი მაისურაძე განგრძელებს. ნახვამდის.